რა. მაგდანას ლურჯა არა აქვს წაკითხული მაგათ. უნდა მიუსაჯო მაგათ ვანო და ჩიტი, აი იაკობ გოგებაშვილის საგამსვლო და დაიწყო მაგათი განათლება, რომ აი ჩამაბარებ შენ ვანო და ჩიტი. მე მეორე გაკვეთილი ნუცა სკოლა, მეორე გაკვეთილი, ხო. მესამე გაკვეთილი თინას ლეკური. აი ესე. მე ეს მაგდანას ლურჯა უკვე ცოტა მაღალი საფეხური არის. ხო. მე უკვე სათაგური ეს ძალიან სერიოზული ტონი არის. მე ისა ლომოურის ლექსი ყინვა და პატარა მოწაფე გინგა გრიგოლიამ რო ჩაგვაბაროს, რომ ერთი კვირაში მოამზადოს ლექსი. მე ნანუკა თუ ნანუკა ხო ისა ჟორჟოლიანმა ლექსი რო არც გაეფურჩქნა კოკორი, ეგ უნდა ძალით უნდა დააზეპირებინო მაგას. ხო და აი ეს დონია, თქვენ რა გონიათ? ბატონ ნიკოლოზ, თუ ხუმრობდე, აი თუ ხუმრობდე, აი გეფიცები რა, აი ღმერთს გეფიცები. ესენი იმდენად დეგენერატები, ესენი არიან აბსოლუტური უწიგნურები. ნანუკა ჟორჟოლიანი გამოვიდა და Facebook-ში დაწერა თურქეთმაო რომელი ტერიტორიები წაართვა საქართველოსო. მითხარით ერთი ვინმემო. ეხლა ამას რო ქართველი ქალი დაწერს, ამას რო ჟურნალისტი დაწერს. ქალი არის, ესე იგი, ბენდუქიძის ნიფხავივით არის ყოველდღე ტელევიზორში გამოფენილი. ამას რო ქალი დაწერს, ამას რო ქალი იკითხავს და მას რო რაიმეზე ექნება საერთოდ პრეტენზია.